Is regulația de șezgutorați dacesta sa ministros mhridan, manziltan dacaușirebit, al picrobrom sa ministros amestan dacaușirebit, napicrit schadia ekneba, ținut zvoda, orzliani, distanțiuri, schaurebis periodi, rodesat musaulebi, ikunen șezgutulebi, deci un pact obriuat, mzgausi, araformaluri, gasulebi, șezadzlebloba arconda, da ehla dadga gazabhuli, sa saulut lis mitzorus, rogurt schovotui, sa acteurde. Ეს რომ და გავიყვანოთ მოსწავლეები არაფორმალურ გარემოში და მე ვფიქრობ რომ სამინისტრომ ამ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება რაც მიიღო ეს იქნება დროებითი და ერთბაშად აი ამ ჩაკეტილი სივრციდან გარეთ გასვლის პროცესში მაქსიმალურად უსაფრთხოება რომ დაიცვას მოსწავლეების ამიტომ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული მეორე რეგულაცია რომელიც უსაფრთხოების მოსწავლეთა საფრთხოების თვალსაზრისით უკავშირდება მდინარის პირას და შედარებით მეტი საფრთხის შემცველ ტერიტორიებზე, ლოკაციებზე, ექსკურსიებს. Მე როგორც ბუნებისმეტყველების მასწავლებელს მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაზიაროთ მოსწავლეები. Და სწორედ აი მათ კვლევის დაკვირვების შესაძლებლობა მიეცეთ ბუნებაშიც და ცხადია ეს უნდა მოხდეს ნაკრძალებში, სადაც მდინარესთანაც ექნება შეხება და ტყეშიც მოგვიწევს შესვლა. Მაგრამ ამას წინ უნდა უძღვოდეს ძალიან ხანგრძლივი მოსამზადებელი პერიოდი და ვფიქრობ რომ კარგად მომზადებული და კარგად დაგეგმილი მაქსიმალურად პრევენციულ ღონისძიებებზე გათვლილი თუ კი იქნება სამზადისი აი ამ ექსკურსიის რისკი საფრთხეების რისკი მაქსიმალურად იქნება შემცირებული. Სასკოლო ექსკურსია არის სასწავლო პროცესის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება აი ამ არაფორმალურ გარემოში პირველ რიგში მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორისაც კიდევ უფრო სხვანაირი ხედვა ყალიბდება, სხვა კუთხით ხედავთ ჩვენ ჩვენს მოსწავლეებს და თვითონაც ერთმანეთსაც სხვაგვარად აღმოაჩენენ ხოლმე. Ექსკურსია ავითარებს მოსწავლეებში შემოქმედებითობის უნარებს, შემეცნება სამყაროს მიმართ შემეცნება ხდება. Განსაკუთრებით ისეთი ექსკურსიები, რომლის დროსაც თქვათ ვიზიტები მუზეუმებში ხდება და ეს ძალიან მრავალმხრივ განათლებას და განვითარებას აძლევს მოსწავლეებს და გარდა იმისა, რომ სასწავლო პროცესში იღებს გარკვეულ ცოდნას და გამოცდილებს, აი ამ ცოდნის და გამოცდილების გამოყენება და თითქოს პრაქტიკასთან შეხებაც ხდება აი ესეთი ექსკურსიების დროს. Მე არ მომწონს ეს რეგულაციები, იმიტომ რომ ძალიან ცუდია, რომ დაუშვათ ახლა ჩვენ კახეთში ვცხოვრობთ და კახეთის მიღმა ჩემ შვილი მოკლებული იქნება იმ შესაძლებლობას, რომ წავიდეს და თავის კლასელებთან, მეგობრებთან ერთად სულ სხვანაირ გარემოში ნახოს გარკვეული ადგილები ამ ქვეყნისა და თან ამ ბავშვებთან ერთად, მასწავლებლებთან ერთად სულ სხვანაირი დრო გაატაროს. Ამ დროს ადამიანები ქვეყანასაც სხვანაირად ეცნობიან, მეგობრებსაც სხვანაირად ეცნობიან და მათ შორის მასწავლებლებსაც და ეს ძალიან ცუდია, არ მომწონს მე რეგულაცია. Საერთოდ უფრო ადვილია რაღაცა აკრძალო, ვიდრე ის პრობლემა მოაგვარო, ხო? Იმის ნაცვლად, რომ უსაფრთხოების ზომებზე ვიფიქროთ უფრო მეტი იქნება ეს წყალსატევებთან გაჩერება, იქნება ეს სხვადასხვა ძეგლებთან გარკვეული უსაფრთხოების ზომები, ხო, ჯებირები იქნება სიმაღლეების შემთხვევაში თუ ასე შემდეგ. ეს რასაკურველია ხარჯს მოითხოვს და უფრო დროში გაწალილი პროცესია. Და იმის ნაცვლად, რომ უსაფრთხოება მოვაგვაროთ და სხვანაირად მიუდგეთ ამ პრობლემას, აუკრძალეთ. აკრძალვა გამოსავალი არასოდეს არ არის, არავინ არ არის დაზღვეული უბედური შემთხვევისგან, ხო, შეიძლება 100 კილომეტრშიც მოხდეს, 5 კილომეტრშიც მოხდეს და 150 კილომეტრს მიიღმაც, ასე რომ ეს არასწორი მიდგომა ზოგადად ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტს.